Şimdi bas mobası elektron mobdanı. Kıyım ben sakın çoğula tinemas ağulu mitmedan mik afşedir tegamak bir zorluyum misil oman giderim. Kahkeliz köyüken tanamın mamulis kusomiz direkt hata vermişler. Bu var şi şile sonunda biz adamiyeni ki kulubs binari ses misi virus diye. Da arabin arayçista meğer olsun bu linçte de bakom ve davam bu. Fayne ve tam adam anda hiç odnesir lakşmayın binari ses. Rumandeli şöyle tübes öğretmeni var. Şöyle bir tane ama bu liste konuşalım. Yani şu liste son biz. Bez. Esi popüler ne var? Bunu bir samşo bulası yapabilir ki diğer bir tartışma ne buluyor? O hafı stratşeyle sunuyor. Represive buluyor poeti. Erti leksis biz ne oluyor mosla? Zaten herhangi bir şey kuyruğun çabam. Şu liste yok diye. Çek. Ամիտոմ ռավալից սկանալովաշի մուշավ դայքի մացակապելոս վարոսկ ուտրեևշի, ատոնիշալվայի ոմեողը չոյնի սատապանևելի պոյկի սանակ ալանդարիս, ոյտի անաս մի ուղտոմել վարսկլավս ադարել դա, ոյզի իստեղով Albatta mi şimdi dayıvada mi sürüşen yeri geçti? İse gahşordu itfeski dünre, samiyat onu sarmam çayına, net avcıyır pasosu bilismele, çöne tabla tamu bacana. Agram atxomayız, olup sihbalda, bak on maşan, şavam şefine sağuk etes ocağı. Misi ocağı çöne bibliotek ışıgış dumarı yiyo. Misi meğulatı o bibliotek ali çöne kolega. Mat sağuk etes şüyle bir de şüyle şüyle de bak. Oeti erkilet şiçerden. Damasamaret signalis pçestan, kongurevat sum mağldeba çada, çadac pirvlad grigal magnesa sum maşe ikno tagani çada. Arts arzeram sus, arts vinmez glova, nugeşat kmara xas xasa xavsi, çem samaristan endela mova, pirvlad nas alandalis mizgavsi. Mamises andes işiya sula misnaş vilma zadam, ta vazmosin mamas, ta uzgabiusti, ak signalis bulvarşi. Da probil kuykanas undak audes mutsigino barits da helovanits. Rata argats bdes kulturis utskoti jacui. Undak audes pirovnebebits, vins mukvetrat sheekhlebian khelisuplebas. Undak audes sapatimloshi gamomtsqdeuli tu gadasakhlebuli mamulishvili. Da tuki autsilebeli sheikna hoi gmerto soaragat shezirulni. Es qolaperi kmis tsinaqmdebobis shurulis, rasats veraperi chaklavs. 2018 წელს 26 მაისს მთელი საქართველოს ზეიმით აღნიშნავს დამოუკიდებლობის დღის 100 წლისთავს. ძიმე და სახიფათო ყოფილა პატარა ქვეყნის მდგომარეობა. მისი თავისუფლება და დამოუკიდებლობა თითქმის ქვიშაზე დაწერილი გამოდგა. ასე ყოფილა, დიდები წვეტენ, პატარები ემორჩილებიან. ამ მთავრობამ სამი წელი არსება. Tarobis liderman Noe Jordanian ვერ შეძლო დამოუკიდებლობის შენარჩუნება. Ზუსტად 117 წელი გასულიყო, რაც ქართველ კაცს აღარ ემართა თავისი ქვეყანა. არ ეძინა მის ჩრდილოელ მეზობელსაც, სადაც მეფე ჩამოებდოთ ტახტიდან ძალაუფლება ხელში აიღოთ ბოლშევიკებს, სადაც პირველობდნენ ქართველი ბოლშევიკები, სერგო ორჯონიკიძე და იოსებ ჯუღაშვილი. სწორედ სერგო ორჯონიკიძემ დაამხო დამოუკიდებელი საქართველოს მთავრობა. ეს არაკაცი მთელი სიცოცხლე ატარებდა მედალს წარწერით თბილისის აღებისათვის. ამას მოყვა შემდგომი ჯოჯოხეთი. საქართველოს თავზე სიკვდილის ანგელოზი მძინვარებდა. ილახებოდა ყოველი წმინდა და ამაღლებული. იწოდა და ინგრეოდა ეკლესია მონასტრები. ჭიაკო კონაზე წავდნენ უნიკალურ ხელნაწერებს. იწაცებდნენ საუკეთესო ქონებას. შეწყდა წირვა ლოცვა.
ამ საყოველთაოსა და მდგომარში, როცა ადამიანები ერთმანეთს აღარ ინდობდნენ, როცა მამის გამწირველ შვილსაც გმირად აცხადებენ, შვილის გამყიდველი მამა წმინდანაც ხდება, სწორედ დაუწყებას არ უნდა მიეცეს 1937-1940 წლების რეპრესიები. ამ წლებს შეცირული თუ დასჭილი ადამიანები, ჩვენ მოვიძიეთ სამი რეპრესირებულის ირგვლივ უამრავი მასალა და გთავაზობთ მათ. ახლა გთავაზობთ ერთ-ერთი რეპრესირებული პოეტი შალომ ჭედიშვილის მძიმე ისტორიას. შალვა ზაქარიას ჭედიშვილი დაიბადა 1923 წლის 21 აპრილს აღმოსავლეთ საქართველოს ერთ-ერთი ულამაზესი კუთხის კახეთის სოფელ ანაგაში. მისი მამა იყო პედაგოგი, ხოლო დედა ნინო თუშიშვილი ცნობილი ექიმი. 1930 წლიდან ცხოვრობდა საქართველოს დედაქალაქ თბილისში. მან ბავშვობიდან დაიწყო ლექსების წერა. ზოგიერთი მათგანი იბეჭდებოდა პერიოდულ პრესაში. ხშირად რადიო მაუწყებლითაც გამოსულა თავისი დეკლამაციით. ადრიანი სიყმიდანვე განწყობილი იყო კომუნისტურ სოფლმხედველობასთან, ოპოზიციაში, ჯერ კიდევ სკოლის მერქნიდან. მისი ლექსები ვრცელდებოდა ფარულად. მისი მამა და ბიძა რეპრესირებული იყვნენ რუსეთის მიერ საქართველოს დაპყრობის პირველივე წლებში. 1924 წლის სახალხო აჯანყების დროს კი დასაპირისპირებელი გამყარებული, რადგანაც შეწყალების ბრძანება მოუწო შემოყვით გადარჩნენ. მისი ოჯახი იმყოფებოდა მუდმივი ზედამხედველობის ქვეშ. ხელისუფლებანი ხელსაყრელ მომენტს ეძებდნენ შალვას დასაჩერად. გარდა ამისა, შალვა გაერთიანებული იყო რამოდენიმე ანტიკომუნისტურ საზოგადოებაში, სადაც ავტორიტეტული ადგილი ეკავა. 1929 წელი გაგანია დიქტატორული რეჟიმი. ჯერ კიდევ არ მომუშავებულა საშინელი 1927 წელი. და ამ დროს ჯერ კიდევ მოუშვებელი, როგორც იყვნენ პირზე შეუშრობელი 16 წლის ბიჭი ბედავს არსებული ხელისუფლების ხმამაღალ კრიტიკას. მოდის ნახინი, თავდახრილი და თვალდათხრილი, მოდის ნახინი, განცირული ხო კოსმოსის მუნჯი, მონურად მომსხური შავი ნახინი. იგი ტრაგიკულად დაღუპული ტიციანის ქალიშვილს თავის კოლე ნინტა ტაბიძეს ასიანუბეშებს. კურთხეული იყო საცდამარალის, მართალი კაცის მართალი ლექსი, სესამუდამოდ არ სამარდება, მზე ვიჟრაჟამდე ისვენებს მთებში. უფრო საკვირველი ჯერ კიდევ წინაა. დასცხეთ, დაფთათებს აჩარეთ კუნ, გააჩარეთ კუნის აზარების, ააქვითინეთ ორთქმაულები, აუწყეთ ყველას. მეორედ მოსლაჰა, ლანდები შესაძარებნი უკვე აყებდნენ და უთლიან მაღალ ღმერთს წევლას. აზურთებულან სისხლის მთებად საუკუნოს არეცელები და დედამიწა შეფარულია უღიმღა მოღამეთაზე წარს. მიცოლებული მოცახცახე ცეცხლის ცელებით გურგვინვით გაბზარულ საფლავებზე ამხობენ ზეცას. ხეცნი დაცოფქნენ ღრიანცელი სივრცეებს დასცეს. გნელ ხეობაში მეხთატეხის ექონი ქუხან ჩონჩხთა ყლულით დაფეთებულ ანგელოს დასებს, დასებს. ელვის მათრახით ერეკება სატანა გურქვა, ყველგან უწყალო წყდია დიაწყეული ყინვა. ყვავყორნებიც კი შიშით ფრთებს მივსასავსავებენ, სისხლიან ქარებს მოთქმითა და ფუთინით მოაქვს. წიხლით ნათელი უძღაური ბავშვთა თავები, ქვეყნად ყოველი ამაუა უყობიანი. მიწა ირწევა, მიწა იძვრის ცეცხლი ფლეთს და ღრმის. აღნახულ რისხვით მძვინვარებენ ოკეანენი, სისხლი და სისხლი, შურისგება ჯანრი და ჯანრი. საკირეების ლოტოებით დრტვინავენ ველნი, ცეცხლში კუნის არეში შველ ქალებს არავინ შველის. ეკლესიები გედთა ფრთებით მიცურავს ცისკენ, ვარუარა ჯვარზე ხოვიან კაცის მკვლელები. გუგუნებს მიწა გულშემზარვად გმინავს და ისევ უფსკროლებიდან იმუქრება კაცრი ხელები, ოეს ხელები, სისხლიანი შავი ხელები. ლამობს ყოველი არსის აღგვის განახელები, წინასწარმეტყველ ყოველის მეტყველ ფერის საყვერს. ხოხლა დასდევს იდუმალი ქვეს კნელთა ბანი, რათა სასტუმლებს ნებისაგან წაბილ წულს, წარყნილს ციურ კოშკთაგან გამგმირავი ელვების ცვივა. შლეგი დედები ყანც ავსებენ შვილების სისხლით, ძველი ცოდების შესანდობარს სიცილით ძლიან. დასცხეთ, დაფთაფებს და სანთლების სევდიან ალში, ააფრიალეთ ქრისტეს ხატით ნაქარგი დროშა. დასცხეთ, დაფთაფებს მიაჩუმეთ სიკვდილის მარში, მეორედ მოსვლა მოახლოვდა, მეორედ მოსვლა. ეს უკვე მეტის მეტი იყო. ამ დროისათვის თუნდაც არასრულწლოვანისგან მას შეეძლო მართლაც აებუტებინა მთელი საქართველო და მრავალი თანამძრახველი გაეჩინა. მით უმეტეს, რომ მას უკვე ყავდა უამრავი თანამძრახველი, რაც შორის იყო მარი აბრამიშვილი, ახალგაზრდა პოეტი, რომელსაც იგივე მეტი არ ჰქვია. ჭედლიშვილი სუდაო დიდი გმირობაა ასეთ დროს დაწერო ასეთი სიტყვა, მაშინ როცა მაცხოვრის ხსენებისთვის ხალხს კვეთდნენ და ასახლებდნენ, ესენი კი დაუგონარი გამბედაობით ამხელდნენ ფარისევლებსა და სისხლის მსმენებს, რომელთაც არ ნახული მსხვერპლის ფასად
ეწადა თაღზევება. მეორედ მოსვლა, ასე ქვია შავას ლექს. მანამ ლექსში თავნათი ვალი განშვიტა უღმერთო საუკუნის სისასტიკე. 1941-1942 წლებში შალომ გაიცნო რეზო ჯაფარიძე, რომელიც დაუსწრებლად სწავლობდა თბილისის უნივერსიტეტის ფილოლოგიის ფაკულტეტზე. რეზოს ადრეული სიყმიდანვე წერდა ლექსებს და ამან დაამეგობრა ისინი. დაიწყეს არალეგალური ჟურნალის ქარიშხლის გამოცემა. აქ დაიწერა მისი მიამბოხური ლექსები: მუგეში, ავიცენას მონოლოგი, დაღესტნის მთებში. ჟურნალის ირგვლივ შემოკრებილნი იყვნენ: მიხეილ ქვლივიძე, რეზო თაბუყაშვილი, ავთანდი ლიაშვილი, ოთარ მაისურაძე, მიხეილ ოქროპირიძე, ვახტანგ ჯავახაძე და სხვა. ჟურნალს ერთხანს ხელი წერდნენ. მე სამეფო მართალზე უსაყრელი ბეჭდავდა იმასახიო ჟურნალ ნატაშის და ბაბილინა ბაჭავარიანი. ჟურნალი პატარა ფორმატის იყო და სულ 12 ნომერი გამოვიდა. მისი გამოცემა სულ უბრალო მიზეზით შეწყდა. ჩალომ ჭედლიშვილის ერთ-ერთ ამხანაგ პოეტ ილია როსიასთან ნიჭიერი პოეტი გრიგოლ აროსია რეპრესირებული ხდება. ილიას არუნდოდა მის ამხანაგებსაც მის ბედი გაეზიარებინათ და ამიტომ ჩალოს მამას გაანდო ამ ჟურნალის სახელობის შესახებ. ჩავლას მამა როგორც თვით გასაჭოების წლებში და გამაგრებული იყო. ამიტომ იცოდა რა შეიძლებოდა მოყოლო და თუნდაც უწინარი ლექსებით შედგენილ ჟურნალს. მან დიდი ხნის განმავლობაში დაიწყო შალვასის ნომრები, რომლებიც სახლში ჰქონდა. წავდა შალვა ჟურნალს და ცხარე ფრენებით ასველებდა ფურცლებს. ილია როსია ჩვენ გვაფრთხილებდა, თვითონ პიუბით ატარებდა და ჩვენ დიდი სიხარულით მეკავდა. იცია პაულოს როგორც დიდი ლექსებში და იხსენებდა შემდეგში შალვა. ჯგუფი დაიშალა. რეზო ჯაფარიძე ჯარში წავიდა. შალვას კი ტუბერკულიოზი დაემართა და მშობლებმა წაიყვანეს. 1943 წლიდან შალვა თბილისში ბრუნდება. მიუხედავად იმისა, რომ მასზე ყოველთვის მეტი ყურადღება იყო გამახვილებული ხელისუფლების მხრიდან, იგი არ გაჩერებულა. 1944 წლიდან შალვამ თბილისში შექმნა სალონი. მის გვერდით იდგა ახალგაზრდა პოეტთა მთელი რიგი. ისინი ხშირად იკრიბებოდნენ, კითხულობდნენ ერთმანეთის ლექსებს და გამოსცემდნენ ხელნაწერ ჟურნალს, რომელსაც მარია ბრანიშვილის ლექსის სახელი ანთემა ეწოდებოდა. აქ წაიკითხა შალვამ თავისი ლექსი „ტარვავი“. მეორედ მოსვლა ხანჭარი. ვახტანგ გორგონელს უთხრა: „თქვენ საში დაკიდულ პარაშუტს გავხართო. შალვას დედა კი გაუხსნელია. მიხედეთ, კარგად არ დაუჩნდება ეს თამაშიო. აი ვინიდან იმ დაუწყარით ცის საღამოების აქტიური თინა ჯიბლაძე, პოეტური სულის მუდამ ღიმილიანი ქალიშვილი, რომელიც უნივერსიტეტის დამთავრების შემდეგ საბავშვო ლიტერატურის მკვლევარი გახდა. მარია ბრამიშვილი, პოეტი, რომელიც სწორედ ამ ჟურნალის გამო მოხვდა რეპრესირებაში და 6 წელი სამშობლოსგან მოწყვეტით გაატარა. შალვა ჭედლიშვილი, რომელსაც მარია ბრამიშვილისგან განსხვავებით უფრო მკაცრი სასჯელი უდგა წინა. თითო ქავთარაძე, ზეინებ თურკაძე, ვენერა კიზირია, რუმან ნებარიძე, ოთარ ჭეიძე, ახტა ზორგანელი და სხვა. ისინი საკმაოდ გაბედულ, პატრიოტულ ლექსებს კითხულობდნენ. ოთხად გამოხატული იდეური სახე ჰქონდათ მარია ბრამიშვილს და შალვა ჭედლიშვილს. შემდეგ, როცა წრე მრავალრიცხოვანი გახდა, ერიდებოდნენ საწინააღმდეგო ლექსების კითხვას. ამ დროს მარი და შალვა უკვე შინსახკომის ზედამხედველობის ქვეშ იყვნენ. ანათემის ორი ნომერი უშიშროებას ჩაუვარდა ხელში. მართალია, მარის და შალვას ლექსები ამ ნომრებში ისეთი არაფერი იყო, რომ ქვეყნის დასაქცევად ჩაეთვალათ. ალბათ სახლში აღმოუჩინეს მწვავე პოლიტიკური ლექსები, რომლებიც ქალწულადაც ძლიერი იყო და საოცარია ამ ახალგაზრდა ქალიშვილმა, როგორ გაბედა იმ წლებში ასეთი ლექსების დაწერა. საპროვილე, განამთელი გარესამყარო საპროვილე არ იყო. ამას ციხე და კატალღა მაინც ჰქვია, სადაც ადამიანების ურთიერთობა უფრო მარტივია, ვიდრე გარე მხარეს. სწორედ პირველს შალვას განანდო ლექსი დაასრულა, რომელმაც შალვაზე დიდი გავლენა მოახდინა. ეს გულადი ალალი და შეოდრე კეგოგო დაპატიმრებასაც შვიდად ეგუება. ჩვენ ამ საღამოს წარუყვანენ, მაგრამ რა ვიყოთ, იქონფარული ბორკილები აღარ გვედება. ამ წერილის წაკითხვის შემდეგ ალბათ სულ ცოტათი უფრო გაგვიადინდება უკეთესად გავიგოთ ამ ადამიანის შესანიშნავი პოეტის ხვედი. ეს რა თქმა უნდა ერთადერთი წერილი არის, რომელსაც შალვა გზავნიდა სხვადასხვა ციხეში. მარი აბრამიშვილს და შალვა ჭედლიშვილს 6-6 წელი მიუსაჯეს. მარი ცოტა ადრე 1957 წლის დეკემბერში გაანთავისუფლეს. 1951 წლიდან ის ქართულ სამწერლო საქმიანობაში ჩაება და გამოვიდა მისი პირველი წიგნი „ციცინათელა“. ავტორია მრავალი პოეტური კრებულისა და ამ თუ გამოგზავნებულ ქართ ღირსეული ადგილი უჭირავს თანამედროვე ქართულ პოეტთა შორის. თუ რა გზა განლო შალვამ დაპატიმრების შემდეგ, შემდეგში გაიგე. მანამდე კი შალვასეულის შეფასება საკუთარი სირკულისების ადმინისტრაციის ო ჩემო სიკმეო, გარი მკრთალადიარე, მართლა ვიცხოვრე თუ სიზმრული გზა გავიარე, თითქოს ოდესღაც ზაფხულის ჟამს ნახეთ შინარე, უცნაური სევდი უცინარი, უმბერას ხეტა შავ ჩდილს შავთავ დანაფინარი, ნახეთ შინარე, დავდომილი ნათლის ხურვილი,
ნორჩი და მაინც სულ მოგზავი მზემი წურვალი, რა უიმედოდ იზრდებოდა, რა საწყალობდა, რა ელვარება მარაწეწარა ქარაშოდმა, ჰა, ბოლოს უხთო თუ მოწყალო დაჩეხა მეღმას და უფსკრულისკენ მიაქანებს ხვარცოფი ეხლა. 1945 წელს თბილისის სახელმწიფო სამედიცინო ინსტიტუტის მეოთხე კურსის სტუდენტი შალომ ჭედლიშვილი 58 სტატიის 111 მუხლის მიხედვით დააპატიმრეს. იგულისხმებოდა ანტისაბჭოთა აგიტაცია და საბჭოთა წყობილების წინააღმდეგ საქმიანობა. მეორე მსოფლიო ომის დროს ყველა ამუხლით დაპატიმრებულს ეხებოდა დახვრეტა, ანუ ფიზიკურად განადგურება. შალვა დააპატიმრეს პროვოკაციული სალონის გამო. იმყოფებოდა ხანძირძიებაში, სუკში, ერთ წელზე მეტი გაუსაზრის მდგომარეობაში. მას არ ჰქონდა მშობლებთან მიწერ მოწერის, პატიმრობისთვის განკუთვნილი სეირნობის და რაც მთავარია წერა-კითხვის უფლება. იგი გაასამართლა საქართველოს უზენაესმა სასამართლომ. მსოფლიო მსაჯულებად ძლობდა თავისი დემოკრატობა და ჰუმანურობა და ემტკიცებინა დასავლეთ ევროპისა და ამერიკისთვის. შალვას უამრავი მეგობარი ჰყავდა. მიუხედავად მისი უმძიმესი მდგომარეობისა, მისი დამსახურებაა, რომ ისინი მართლმსაჯულების ბრჭყალებში არ ჩავარდნენ. რას ევდიანი და გულისმომკვრელი მოგონებები არაწუხებდა ბოლის. მისი მეხსიერებიდან არ წაშლილა კითხვა. კიდევ, კიდევ, რასაც მოსდევდა ცემა და დამცირება. ყველაფერს გაუძლო და არ დასდენია არც ერთი სახელი. საკაში დაბრუნებულს ერთი ფიქრი აწუხებდა. მე ვინ დამინდო, მაგრამ უმალპატიოსანი მშობლების სახე გამოჩნდებოდა. წალად შეხედავდნენ. ასეთი აღზრდა მიიღო მან ოჯახში, რომელიც პატიოსნების ეტალონი იყო სოფელ ანაგაში. კარგად შენიშნავს ასეთ მამონიშვილზე როსტომ ჩხეიძე. დაპყრობილ ქვეყანას უნდა ჰყავდეს მწიგნობარიც და ხელოვანიც, რათა არ გაწყდეს კულტურის უწყვეტი ჯაჭვი. უნდა ჰყავდეს პიროვნებანი, ვინც მკვეთრად შეეხლებიან ხელისუფლებას. უნდა ჰყავდეს საპატიმროში გამომწვდეული თუ გადასახლებული მამონიშვილი. და თუ კი აუცილებელი შეიქმნა, ჰოი ღმერთო, ზვარაკადად შეწირული. ეს ყველაფერი ქმნის წინააღმდეგობის სურვილს, რასაც ვერაფერი ჩაკლავს. თითქოს ყველა სიტყვა შალვას ეხება ისეშეს. ოღონდაც იგი მოკვდა მანამ, სანამ სიკვდილი ეახლებოდა. ისეთი ეკლიანი გზა გაიარა. ამიტომაც თავისი 70 წესი უბრალოდ ასეთი ლექსით გადაიყადა მადლობა. მადლობელი ვარ ქვეს წინაშე თავს უნდა დავხრე. ეკლის გვირგვინი რომ დამადგით და არა დაფრის. მე ხომ შვილი ვარ, მრავალი ტანჯულ ბედკული ქვეყნის. და უფრო მეტად დამშვენდება გვირგვინი ეკლის. არ მენანება ყოველივე იც რაც გავწირე. არც ჩაგი ჩემი სადაყვანო არც სიყვაწულე. რაც კი გამაჩნდა მამოს გუძღონული ფასისი და მებრალება, ისაც ხვედრი უმძიმს ასეთ. 1959 წლიდან სტოლიპინის ეტაპის სხვადასხვა ციხეების გავლით დრო და დრო იმყოფებოდა ბაქოს, როსტოვის, ვოლგოდონის, ბორკუტის, კიროვის, სვერდლოვის, პეტროპავლოვის საპროვინციებში. ალბათ მეტი წარმოსადგენია, რომ დაიყოს თუ რაოდენ გაუსაზრის პირობებში იმყოფებოდა მთელი ამ ხნის განმავლობაში. მართლაც შეუთა ხვედრი ალბათ იმდენი დაჭირვები, ტანჯვა-ტანობის გაძლება. მით უფრო ძნელია შეინარჩუნო ადამიანური გრძნობები, თუმცა შალვა იმ გამონაკლის ადამიანთა სიას მიეკუთვნება, რომელთაც არაერთი შაობნელი ბრძისა და ღამის მიუხედავად არ დაკარგა მიტოვების უნარი. დარჩა ისეთივე თბილი და მოსიყვარულე, როგორც ჭაბუკობის ჟამს. სწორედ ჩალოსნერ ადამიანისთვის შეეძლო დაეწერა ასეთი სიმწრის დროს ლექსი, რომელსაც ჰქვია სიყვარული ყოველთვის ამოსი. ზივარ ზღვასთან და ზღვარისხვით ტალღებს, რისხვით ანარცხებს, სიყვარული მძლეთა მძლიავით სხვა ვიცი. უსაზღვროა ისიცვით თქვა და ყველაფერს ამარცხებს. ზივარ სხვასთან ვარდისფერი ფარავთ ნისლი, ჩამავალი მზის თქორი ფარავთ ლამაზ მთებს. კარგად ვიცი ამ მთებივით თუ წმინდა და მაღალია სიყვარული ყოველივეს ამარცხებს. ალბათ არცაა გასაკვირი, რომ მან ხომ გულში ჩაკეტილი სიყვარული ციხიდან ციხეში ატარა. ამას ადასტურებს ციხიდან გამოგზავნილი უამრავი ბარათი ნელი მირნელის სახელზე. ნელიკო ისევ ღია მანქანებში ჩავყარეს, თავზე ჩვენივე ბარგი-ბარხანა დაგვაყარეს და სუნთქვა შეკრულებით კინიგზის სადგურიდან გაგვაქარეს. ორი პატიმარი დაგვახრჩო სულის ხუთვით, წელა და კრულვა ჯანათებს. იმისიც კი არა შინიათ, რომ დღისი ფიზისი ამ საზარელი ბალდახინებით ჩვენი სამშობლოს ცენტრალურ გამძირზე, რომელიც უდიდესი შოთა რუსთაველის სახელს ატარებს, ახალი გოლგოთისკენ მიგვაქანებენ. არც ვის მეეშინიათ, არც ვის მეერიდებათ, მათხომ ყველა მოქალაქეც ვარ, მორჩილ და გამოჩერჩედებულ მონად აქციეს. გულით კივგით შემეკუთა, როდესაც ჩვენი სკოლისკენ ჩაგვატარეს, როდესაც ოპერის თეატრთან გარ აკაკესჯეს ჩაგუარეს, ბადუასათიანის ლექსის ერთი ლექსის ტრიქონი გამახსენდა. აკაკის ძებთან გაშლილი ვარდი. მალე ალბათ ამ ვარცა ძირიანად ამოთხრიან. რის რომანტიკა, რა რომანტიკა, აი ახლაა სწორედ მართებული ვარ აკაკის გულისხმობით ნათქვამი. ფუთხის ღირსი ხარ შენ საქართველო, სადგურზე დედა, მამა და ნათესაობა დამიხვდა.
ყოლას ნაღულიანი და განაწამების სახე ჰქონდა. შენ შეგნიშნე, მოშორებით მდგარი, მალულად იწმენდით რელს. გული ჩამგდა, ძალად გავიღიმე, მუშტი შევმართე და გამოგძახე. მე დავბრუნდები, უსათუო დავბრუნდები, ნახვამდის. მივიღე მშობლების მიერ გამოგზავნილი ფულიც და ბარათიც. ამთვის ნიერი ჯარისკაცის ხელით გიგზავნი ამ ლექსაც. ზიდობით ვტოვე მშობლიურ ქალაქს, სადაც ნაწამეს და ჯვარზებაცვეს, სადაც ყოველდღე ხვდებოდი ჯალაც, სადაც ყოველდღე ხვდებოდი გამცემს, დამახსოვს, ან რას ვნატრობდი ნეტავ, ამ ღმაწვილობის წლების ადარის. მამული სკოლა საპატიმროთა გამხადეს, მკვიდრებები გადარი. 30 წლად გაყიდეს ქრისტე, გახდ ყველამ გაყიდეს ძეჯეთ ცალის ფასად, და მაინც გლოცავთ მოყვას მოიზევ, ხორით არასდროს გახსენეთ არსად. ვეღარ გიხილავთ, მეგობრებო, გადაშლის სივრცეს. ჯაშუშმა რკინის სარკლებით შეგვაბარა, ჩვენი გულები მაინც სხვებდა და ჯილდოდ მივცეს. უფრო პატარა საპრობილეს რომ შევაფარა. ასეთია შალვას მეგობარი მებრძოლი, ქალის მეტაფორა. 1949-დან 1951 წლამდე შალვა იმყოფებოდა პოლარეთში, ვორგუტის მეექვსე სარეჟიმო საკატორგო ბანაკში, სადაც ამუშავებდნენ ქვანახშირის მაღაროში, საკატორგო სამუშაოზე. ბანაკი იყო ინტერნაციონალური. იქ სასჯელს ხშირად დაუმსახურებლად იხდიდნენ სხვადასხვა ეროვნების ხალხი. მას საპატიმროს ვადაპირნათლად მოიხადა. მის სანახავად ვორკუტში ჩასულ მშობლებს მისი ნახვის უფლება არ მისცეს. პატიმრობის ვადის გასვლის შემდეგ იგი ვორკუტის ციხეში შეასახლეს, სადაც არავითარი ახსნა განმარტება არ მიუწია, რა კანონის ძალით აპატიმრებდნენ ხელახლა. ამ დროს შეიქმნა მისი კიდევ ერთი შესანიშნავი ლექსი დედისადმი. რამ დავავიწყოს დედის თვალები, დაუვიწყარი დედის თვალები, ან ნახე მისი ნაფერთვალები, უნდა მახსავსე ალევსი სევდის. მე ხომ პირველად ჭაღარა შენი ციხის საკმდან შემიშნე დედავ და ის ჩუმილი უთქმელი ენით ისინანილი სულთანამდევდა. მოგონება ჩემი პირველი, ცრემლები იყო ცრემლები შენი, სულ ჩემს ეკლიან გზას მოსტიროდი, ბოლო არ უჩანს ახლა ჩამლოდის და არსად ჩაგარ მანუგე შენი. შმაგი გრიგალი წეძავს ჩემი ოცნების საფრებს, რად მიამბობდი დედავ იმ ლამაზ მასთურს ხაპრებს, ხაპრებს გავეძებ ყველგან სიცხადებისთვის მუგავს, წინ უწფულია დელგმა მეწყერი მოსდევს უკან, რად მიამბობდი დედავ ხაპრებს შეშლილის ბოდოს, თუ დეცხელმა ის ნეტავს ხაპარი ცხადდებოდეს, ან ის სამყარო რას გავს მართლაც, ბოლოს და ბოლოს ცხენის ძუაზე არსად რა დანაბამენ ბოლოს. მე ჩემ წყეობებს ვიცნობ, უნდა წამებით მოუკვდე, უბო მომივა ვიწრო, დასამარეც კი მოკლე. შალვამ დედის დაკარგვა უზომოდ განიცადა. ამ ქვეყნად ყველაზე ძვირფასი და ახლობელი ადამიანი ხომ მხოლოდ დედა ჰყავდა. ზნეობ დედას გვერდიდან არ ჩირდებოდა, თავად უვიდა და ეს ლექსი მიუძღვნა. გემი გარები მიმატოვე, მარტოდ მარტო ნუწახვალ დედა, დღეს საწუთროში ერთადერთი შენ ხარ ნუგეში. მიმატოვე უპატრონოდ ამ საძაგელ და ამ გაუსაძ, ამ სისხლიან ველურ ჯუნგლებში, უცკრუთან მდგავართ და სიახლოვეს, საიმედოდ არც კის ჩანს ხავსი, წმენა სიცოცხლის, სიხარული რაღამ მაღერსოს, თითქოს ბავშვი ვარ, ნაობლარი უმწეო ბავშვი. მოულოდნელად, ასევე ყოველგვარი ახსნა განმარტების გარეშე თავი მუდმივ გადასახლებაში ამოაყოფინეს. მის გვერდით არ იყო არც ერთი პატიმარი, იყვნენ სხვადასხვა სახის კრიმინალები, გაგზავნეს საპყრობილეების გავლით კიროვის, სვერდლოვის, პეტრე პავლოვის ციხეების კრიმინალებთან ერთად. ამუშავებდნენ მძიმე ფიზიკურ სამუშაოებზე, ყოველგვარი ხელფასის გარეშე. მიუხედავად თავადუყოფობისა, მან თავი აღიქმინა ქალაქ არაგანდის სამედიცინო ინსტიტუტში. სწორედ ამ დროსაა გამოგზავნილი შალვას წერილები დედისადმი და მიიღო მკურნალი ექიმის წოდება. მან აგრეთვე დიდი როლი ითამაშა მწერლობაში. ყაზახურიდან ქართულად თარგმნა აბაი გუნან ბაევის ლექსები და პოემები. 1957 წლის საფულის ყურას შალვა საცნობეს, რომ შეეძლო საქართველოში დაბრუნებულიყო. პოეტის სიხარულს სავანაირი საზღვარი არ ჰქონია. შალვამ ნანაზე თავისუფლება მოიპოვა. თავისუფლებაო ჩემო მიჯნურო, შენ სიცოცხლეზე მეტად მწყური ხარ. უშენოდ ბრმავარ და ბრმოჯივარ. თითქოს სამყაროს წაბილწულია, წყეული მციყოს ის ვინც წამართვა და დამანატრავ ზევს შენი შუქი, ამაო ცდილობს მეცამდე მართას წმენის ლამპარი ჩამიფრო სულში, სისხლის ბერბრისთვის თავისუფლება, ცა იფრება თავისუფლებავ, მაგრამ ახლო წირო ამათი ვინც აღსარების თქმა ურჩევნიათ, მე ველა სამთხველა ჯანათი უფალს შემოკლე გაუჩენია. სამშობლოში დაბრუნებულ შალვას ნანატრ თავისუფლებასთან ერთად უამრავი საზრუნავი დახვრა. შალვას დედასაც შეხებია რეპრესიები, როგორც პოლიტიკური შვილის. სამსახურიდან უმიზეზოდ მოუსმინეთ, ბინაკი, რომელშიც ცხოვრობდნენ, დაუბრუნდნენ. დალუქული დახვრა. მამა რამოდენიმე წლის გარდაცვლილი იყო, გული გასგდომია. შალვას თბილისში ცხოვრების უფლება არ იცეს.
სოფელში ჩამოსულ შალვას მამა პაპური სახლი იაგარნილი დაობდა. სახლთან მდებარეობინა იგი ჩანაგებული. მამა ეზოში დაეკრძალა, ეზოში მუხლანდე ბალახი დიდიერდა. ჩამოყალდა ხავს მოკიდებულ კიბის საფეხურებს ლომა უყვა. მისი ყურადღება კედელზე გაკულმა ძველმა ნოხმა მიიპყრო. ზედ ცივებ ჩატყვეტილი გიტარა და ჩონგური ეკიდა. იქვე ძველ დაყანებულ კამოძზე ენამოგლეჯილი სალამური შენიშნა. სიკვდილის წინ მამამის თქვამს: მე აღარ ვიქნები, მაგრამ გული მაგრძნობინებს შალვა, უსოთლოდ დაბრუნდება, ჩონგურს და გიტარას იმებს აუბამს, სალამურს ჩაუდგამს და მე, დედმამის გვერდით, საგვარეულო სასაფლაოზე დამარხავსო. შალვა საუკრძალეს თავისი სპეციალობით მუშაობა, დიპლომი არ ჰქონდა აღებული. მიუხედავად იმისა, რომ წერლობაში ინტენსიურად მუშაობდა, მისი არცერთი ნაშრომი არ გადააბეჭდეს, ვიდრე დასავლეთ დერმათოცხოველმა სიომარ დაუბერა. მიუხედავად პოლიტიკური თავგადასავლებისა, შალვა არცერთი პოლიტიკური პარტიის წევრი არ ყოფილა. ჩემი პარტია და სიცოცხლეც ქრისტესადმი წმენა და პოეზია, ამბობდა იგი. მას გამოქვეყნებული აქვს რამოდენიმე სამეცნიერო ნაშრომი, 10-ზე მეტი წიგნი, მრავალი პუბლიცისტური წერილი, სამეცნიერო ნაშრომი გენიალური ყაზახი პოეტის აბაის შესახებ, მონოგრაფია სახელოვანი პოეტის ვაჟა ეგრისელის შესახებ, კრიტიკული წერილები. იგი იყო საქართველოს მწერალთა კავშირის წევრი. და რაც ყველაზე მთავარია, ვიან მაგრამ აინც შევძელი ლამაზი ოჯახი შექმნა. ჰყავს მეუღლე ეთერ არაბული, ერთადერთი არაბული, რომელიც ლექსებს არწერს. სამი შვილი, ორი გოგო ექიმია, ერთი ბიჭი პოლიგლოტი და ოთხი შვილიშვილი, წერდა შალვა მჭედლიშვილი. იგი უსასრულოდ იყო შეყვარებული ოჯახს და უდიდეს პატივს სცემდა მეუღლეს. 2007 წლის 31 აპრილს შალვა მჭედლიშვილს 85 წლის შვილზე მწერალთა კავშირში აღნიშნეს. ამ დღეს მან უამრავი წერილი და მონოცვა მიიღო. რამოდენიმე მონოცვა წერილის გაზეთშიც გამოქვეყნდა. 85 წელი შეუსრულდა თვალსაჩინო ქართველ პოეტ მჭედლიშვილს. ამასთან დაკავშირებით საქართველოს მწერალთა კავშირმა იუბილარს მისალმება გაუგზავნა. მისალმებაში ნათქვამია: ძვირფასო ბატონო შალვა, საქართველოს მწერალთა კავშირი, თქვენი მეგობარი ქართველი მწერლები, გულმკურნალად მისალმებიან სამშობლოს სიყვარულით გულანძებულ დამაშვალ შემოქმედს და გილოცავენ დაბადების 85-ზე. თქვენ ქართველ მწერალთა იმ გუნდს მიეკუთვნებით, რომელმაც საკუთარ თავზე იჩინა საბჭოთა იმპერიის ჯოჯოხეთური ცეცხლი და საშინელებანი. სულიად ახალგაზრდა საკონცენტრაციო ბანაკებში მოგვიციათ ყოფნა, ხოლო ქართულმა კედუხრელობამ და ვაჟკაცობამ გადაგაჩინათ და გასულიდნელად. ვერცერთმა საპატიმრომ ვერ გატეხა თქვენი შვილი, თქვენი საოცარი მონოლითური პიროვნება. ვერ დაგაქცოთ სიძულვილსა და ვერაგობის ხალმა, ვერ დაგაჩოთ, ვერ მოხდობათ და შეუცვალებმა განაგრძეთ ლიტერატურული მოღვაწეობა. 1956 წელს გაზეთ ლიტერატურულ საქართველოში გამოაქვეყნა ლექსები და მას შემდეგ თქვენი ნაწარმოებები ქვეყნდება ჩვენს პერიოდიკაში. გამოდის ალკე ტინერე. ქართველი მკითხველი მოწყდებით შეხვდა თქვენს ისეთ პოეტურ კრებულებს, როგორიცაა სიმღერა შენზე, ფოხი ვენაში, ზავრო იჩქარე, სიყვარული ყოველთვის ამარცხებს, განთიადის ხმები. სულ ახალი გამოცემული ოდეს გიჭირდა შეფერთმენა. ამ კრებულში დაწერილი თქვენი შემოქმედება გლოვაა დაკარგული ახალგაზრდებისა და უფრო მეტად კი ბედგური, სისხლისგან ბანის დაცილი მშობლიური ქვეყნის ძვებების გამო. ეს მართალი, ბურწყელი სევდისა და ბარამით გამოჭარული ლექსები. ბოლო დროს გამოქვეყნებული თქვენი სამი რომანი, ცუმზეები, სახენფარეზე, ლუკაროსების ზამთრის მერე, თქვენი ქვეყნის წავლა კრულის პრობლემებს ეთმევა. საინტერესოა თქვენი ნოველები, ქართული ნაკლები, კრიტიკული წერილები. ვიხარია, რომ ხანდაზმულობის მიუხედავად კვლავ რჩებით. სიყვარული, საქმეების, კეთილშობილობის, ვაჟკაცობის მეხორფე. კიდევ ერთხელ გულითადა გილოცავთ საიუბილეოდ არის თქვენი კოლეგები, თქვენ ძვირფასი კოლეგებს. ისურვებთ დიდხანს სიცოცხლეს და მშვიდობიანი ქვეყნის თქვენთვის რჩეული ნაიმბიური მსახურება. საქართველოს მწერალთა კავშირი. სამწუხარო, დიდი ხნის სიცოცხლე აღარ ეწერაოდ 25 წლის პოეტს. იუბილი და 5 წლის შემდეგ გარდაიცვალა. მისი სახით ქართულმა მწერლობა უდიდესი დანაკარგი განიცადა. მის გარდაცვალებას არაერთი გამოხმაურება მოჰყვა, არაერთი სამძიმრის წერილი. ყველა წუთელად დაინცადა მისი სიკვდილი. შალვა მწერალთა კავშირის შენობიდან გამოასვენეს და მიაბარეს მშობლიური ენერგიის მიწას. ეს ღონისძიება წარმოადგენთ მეხსიერების ბალათის კლუბის წევრებმა. ახლა გთავაზობთ კლუბის ორი წევრის ახლად მოწყობილ მასალას, მეექვსე კლასელი დავით გოგოლაშვილი. ჩემი ბებო ბარათ მჭედლიშვილი იცნობდა ამ ოჯახს კარგად. აი რამე ამბობა, დაახლოებით 13 წლის ვიყავ. მამა ჩემი კორმეუნეობის თავმჯდომარე იყო. ერთხელ მოვიდა და დედას მიხვდა. გაიგე ქალო, საბიარ ზაქარას ბიჭი დაუჭერია. ამ ჩვენ გოგოსთან არ თამაშობდა ხოლმე და დაუსევდირებიათო. ბავშვები გააფრთხილი, არსად ილაპარაკობენ.
მაშინ შალვა იქნებოდა 18 წლის. სოფელში ჩამოდიოდა ხოლმე და უცნობ. მერე მესმოდა მის შესახებ, რომ შორს იყო და მშობლებს არ აჩვენებდა. უფრო გვიან სოფელში დაბრუნდა, როგორც ექიმი გულისხმიერი და გულჩათხრობილი იყო. კარგი ექიმის სახელით სარგებლობდა ხალხი. მეცხრე კლასელი მაგდა ღირსიაშვილი. 7-14 წლის ბიჭები იმიტომ დაახვრიტეს, რომ ამხანაგს უთხრეს, რას უზიხარ ბიბლიოთეკაში. გაზეთში ტყუილებიც მეტი რას წერიაო. სანდრო ახმეტელის ძმა, ვეტექიმი დავით ახმეტელის დახვრეტის გამო მეორე დღეს თანამშრომლებმა შავები ჩაიცვეს. ყველა დახვრიტეს. ვინმე კოტე ღირსიაშვილმა თავი მოიკლა, არ მისაც ნება დაეხვრიტათ. მთავრობამ სასაფლაოზე დაკრძალვის ნება არ მისცა ოჯახს. ვიღაცა კოტე მილიანაშვილმა რადიო შეაგინა და დახვრიტეს. სიღნაღის რევკომის თავმჯდომარეს მოსე ვარამაშვილის ბიძაშვილი დახვრიტეს. თათბირზე უთხრეს, რა დაღონებული ხარ, გეცოდებაო? აბა ხომ არ გამიხარდებოდაო? და დახვრიტეს. ვინმე კონსტანტინე ბაბალაშვილი აჭკის კოფოზე გადაცვიდა და დაჭყრდა 5-6 თამბაქოს ფოთოლი. იმ ღამით წაიყვანეს და დახვრიტეს. 41 წლის კოლმეურნობის თავმჯდომარე როსგა დახვრიტეს სასაცილო ნათქვა ამისთვის. ჩვენ პარტიაში ვარ და ცოცხლი გაიწესო. ცივი და ცხელი კამერები გამოუყენებიათ მასწავლებელი მარო ბოსტიაშვილის გამოსატეხად. ამ სამთლებს ვუთებთ ყველა რეპრესირებულ სავთავიანს და უსაფლაოს. ღმერთმა ნათებში ამყოფოს მათი სულები. სამასწავლებლო, დიდი მადლობა ანაგის საჯარო სკოლას, თითოეულ ანაგელს. დღევანდელმა დღემ დამანახვა და დაგვანახვა ჩვენ, როგორ სათუთად ინახავს სოფელი თავის ამ შესანიშნავი და ბუმბერაზი კაცის სახელს. დიდი მადლობა ყველას, მისთვის მოგზავნით. ბატონ სერგოს აღსაცნობი, ეს არის ცოცხალი ენციკლოპედია ამ რაიონის არქივის ყოფილი დირექტორი, ვინც ძალიან დიდ მეხსიერებას ინახავს საკუთარ თავში ჩვენი რაიონის და ჩვენი ქვეყნის ისტორიიდან. მერე ქალბატონო თინა, ჩვენ უნდა მოგვახსენოთ აუცილებლად მეხსიერების ბარათების კლუბის შესახებ. მე ვიცი, რომ თქვენ სხვა აქტივობებსაც ახორციელებთ სკოლაში, ეს უნდა ითქვას აუცილებლად. მოგესალმებით, უკრაინის სკოლისა, ნამდვილად საიგონის ზებარის. მე ვიტყოდი, რომ რაიონს მეორე საცხელო მამულიშვილი და ცნობილი ადამიანები, მათ შორის ანაგი და ხარმიალა ჩამოთვლი სა
ანდრო ახმეტელი, ხამლეთ კონაშვილი და მოსე ვარამაშვილი რევოლუციური მოღვაწეობის და სხვა მრავალი საერთოდ რაიონში. მაგრამ რა უნდა აღნიშნო? აი, მოგახსენებთ, რომ ბიუსტი დაუდგეს შალვა ჭედილიშვილს და ყველა მხომარ იცის და ზოგი გამოიდა და ელაპარაკა, რა დამსახურებისთვის დაუდგეს? ავლიპი ზურაბაშვილი ხომ არ არისო? ავლიპეს არ აკდემასო? ყველა ავლიპი ხო ვერ იქნებოდა? ყველას მეტ ნაკლებად წვლილი მიუძღვის რაიონის წინაშე, ზოგს მეტი, ზოგს ნაკლები. ჩვენ ავლიპი ზურაბაშვილს ყოველთვის ვხდიდით გრანდიოზულ დაბადების დღეებს, ვასოგოძიაშვილს გადაუხედეს 60 წელში, მაგრამ რა დააშავოთ ამ ხალხს? მაგრამ მე რა თვითყოდი, აი ესეთი რაიონის ხელმძღვანელობის ასეთი მოქმედების გამო ჩვენ მოიმდურეთ ცნობილი კომპოზიტორი ბიძინა ივანიშვილი, ბიძინა ბერნაძე, მოიმდურეთ ძმები ჭილაძეები. ჭილაძეს ეუნებიან მე სიღნაღიდანაო და კახეთიდანაო, საი უარსამოს მე არავარ სიღნაღელიო. აი აქამდე არის ნიშნული. მე იმას მოგახსენებ, მეგობრებო, რომ ესე იგი შეიძლება დიდი დამსახურება ჰქონდეს, შეიძლება ნაკლები დამსახურება ჰქონდეს, მაგრამ არა ჰქონდეს, მაგრამ ყველას თავისი წელი პატრი უნდა მივაგოს, უნდა მივაგოს. არ უნდა იყოს გადაგებულები პიროვნებებზე, ერთ გამონაკლი ერთ-ერთ პიროვნებაზე, როგორც ავლიპი ზურაბაშვილი იყო და სხვები. ეს არის დიდი შეცდომა. აი დღეს როდელი გონიძება, ნამდვილად კარგი გონიძება არის, ასეთი გონიძება მრავალი უნდა გაკეთდეს სხვა ცნობილ ადამიანებზეც უნდა გაკეთდეს და ნუ ჩვენმა მომავალმა თაობამ, ახალგაზრდობამ ნამდვილად ეს უნდა იცოდეს, რომ ეს ხალხი დაფასებული არის სახელმწიფოს მიერ და მადლობას მოახდენენ ლიახატიაშვილს ასეთი გონიძების ჩატარებისათვის და გიცნობთ, რომ მრავალ ესეთი გონიძება გაკეთებულოს. აი ისეთი ადამიანები, რომლებიც არაჩანან, აი ცნობილი ადამიანები დღეს არაჩანან ასპარეზზე, ასეთ ადამიანებს გაუკეთოთ ასეთ გონიძებას. დიდი მადლობა. მე ჩი დავამატებდი კიდევ, რომ ბატონ შარვას მისმა შვილმა საპატივი და მე ვთქვი, რომ მისი სურვილი და მისი ანდერძი შეასრულა. ნეტა ყველა სწავდეს ისეთი შვილები, ვისაც მამის და მშობლების ანდერძის შესრულების უნარი ჰქონდეს, მეგობრებო. და ვინ უშლის დაუშვათ თუნდა დავით ზურაბაშვილს, რომ ავლიპი ზურაბაშვილის ძეგლი დაარდა, თუმცა მის ამშვენიერ სკოლას, საჯარო სკოლას სახელწოდება, მაგრამ სხვა თუნდა ჭილაძეების შთამომავლებმა ყველაფერს რაიონი ვერ გასწდება და ყველას რაიონი ვერ დაუდგავს ძეგლს. ძალიან კარგია მისმა შვილმა ეს, რომ გააკეთა, თუნდაც აი სიღნაღის შემოსასვლელში, სადაც ადრე პარკი იყო და კინოთეატრი იყო საზაფხულოდ, თუნდაც იმ ტერიტორიაზე, რომ აი ის ტერიტორია რაღაცნაირად მიტოვებულია და ვინმე იყოს კეთილინების გამომხატველი და იქ დაიდგას ბიუსტები, იმ ჩვენი მშვენიერი ფიზიკები, შესანიშნავი ადამიანების, ტურისტები მოვლენ და ნახავენ და როგორც რაღაც პანთეონის დაგვარი რაღაცა და ამ ხეივანი გაკეთდეს, ან რაღაც გაკეთდეს და სიღნაღის რაიონის მოსახლეობა მას ნახოს, თავისი გამოჩენილი შვილები და ტურისტული ქალაქია და ტურისტებმაც ნახონ რა მდიდარი, რა შესანიშნავი წარსულის მქონე ყოფილა ეს რაიონი, რომელმაც იმდენი შვილი მისცა საქართველოს, რამდენი არც ერთ რაიონს არ მიუცია. ალბათ ყველა რაიონმა ძალიან დიდი ბოდიში და სხვა რაიონებმა მაპატიონ ქედი უნდა მოიხაროს ამ რაიონის წინაშე, ამდენი შესანიშნავი ქართველი არ გაზრდილა არც ერთ რაიონში საქართველოში. კიდევ და კიდევ დიდ მადლობას მოგახსენებ და ქალბატონო თინა მასწავლებელო, ნაკლავს და ვამბობ მეც, რომ ძალიან კარგია ჩვენი ყოველ შემთხვევაში პატარა თაობის მოსწავლეები და ახალგაზრდობა, რომ მისცემს ასეთ შესანიშნავ პიროვნებას, როგორიც იყო შალვა ჭედლიშვილი. არი ვიცხებს არც ერთ იმ ადამიანს, რომელმაც მართლა ძალიან ბევრი რამ გააკეთა, როგორც ჩვენი რაიონისთვის, ასევე სამშობლოსათვის.
მადლობა მინდა გადაუხადო მათ კიდევ ერთხელ, მადლობა მინდა გადაუხადო ქალბატონ თინა კოწვამაზაშვილს, რომელიც მართლა არაძლევს თავის მოსწავლეებს იმის საშუალებას, მოდუნობის საშუალებას, რომ მან ცოტა მათ ცოტახმით მაინც დაირიცხონ თავიანთი შესანიშნავი, თავისი ასევე წარსული და ის თანამემამულეები, რომლებმაც ძალიან ბევრი რამ შეძინეს საქართველოს, და მადლობა კიდევ თქვენ ისეთი შესანიშნავი კვირეულის გამართვისთვის, რომ ძალიან ბევრი მშვენიერი ღონისძიება ჩატარდა. აიაქა ძალიან მშვენიერი, ძალიან ბევრი რამის გამგები არიან ეს ბავშვები. მადლობა კიდევ ერთ. დიდი მადლობა თქვენ ქალბატონო დირექტორო, რომ ასეთი კარგი მასწავლებლები ჰყავთ, ასეთი კარგი ბავშვები ჰყავთ და უკვე წარმოვიდგენია თქვენ სკოლაში სასწავლო აღმზრდელობით იმუშაობა თქვენ სკოლში როგორი იქნება და ფოტოშორის მე გამოწოდა და ძალიან თავის დაგეთილები ტარდება სკოლაში, ესა ძალიან კარგი არის და ჩვენი მოსწავლეები ეცნობიან ისეთ თანამემამულებს, როგორიც არიან მაგალითად დადიან და გებულბინ ბიოგრაფიას ამბლეთ გონაშვილის, ასევე სანდრო ახმეტელის და აი ამ დაგეთილებმა ძალიან ბევრი რამ შეგძინა სკოლაში, გაადმათი თვალსაწიერი უფრო გაზარდა და ძალიან დიდი მადლობა კიდევ იმ სურვილისათვისაც, რომ თქვენ დღეს გქონდათ თქვენთან თანამშრომლობის სურვილი. ოფიცერებსაც მე მინდა დიდი მადლობა გადაუხადო ჩვენს მოსწავლეებს. რა თქმა უნდა, ეს გარკვეული შრომის საფასურია, გარკვეულად ვიწვალეს ბავშვებმა ის შრომეც. ჩვენ უამრავი რეპრესირებული ადამიანის შესახებ ცნობები გვაქვს მოპოვებული, მათ შორის გააშუქა ცოლმის კაპელ მარუბოსტიაშვილის მასწავლებელი, რეპრესირებული მასწავლებელი ყარსანაძის სკოლას, რომელსაც 15 წელი მისცეს მარტო იმ სიტყვის გულისთვის, რომ გაგანოლა, გაგანოლა ცოლელი კალი ხუთდაზგან ეცოლდა, რა გახდა თამარი მეფე იყო და სახელმწიფოსა მართავდა. როგორ თუ შენ ფეოდალურ სახელმწიფოს მეფე ამჯობინე სოციალისტური ქვეყნის მცხოვრებ და 15 წელი გაატარებინეს, 21 წლის გოგონა დაიჭირეს და 27 წლისა დაუბრუნდა სოფელ. ასეთი მასალები ამ მეხსიერების ბარათების ჯგუფს ძალიან ბევრი გვაქვს შეგროვილი. ეს ბავშვები არიან ძირითადად მუნქმედი ბიჭთი ამ მისი გვერდითი მიდგან. ასე თქვა, ძალიან თუ ბავშვმა არ იმუშავა, მასალებებმა ბევრი სურვილიც აქონდეს გაკეთებისა. ბავშვი უნდა მოყვეს. უპირველესად ყოველისა ბავშვებში მადლობას. თქვენ გიხდით მადლობას, შემთხვევით გაიგეთეს ამბავი ვარდეს მიმდინარეობა და ჩვენ ამ პერიოდში უმეცადინეობით ამ მასალაზე და მაშინე დაგიკავშირით. და ყველაფრისთვის დიდი მადლობა. დარბას დიდი მადლობა, ვინც გამოიჩინა სურვილი, რომ მოგისმინა. დიდი მადლობა ნინო მასწავლებელი, ჩვენთან მომზადებისთვის. დიდი მადლობა თქვენს მოწვევებისთვის, ამაღლა საინტერესო შეხვედრაზე. ბავშვებს ესურვნებოდი, რომ ასეთი ბიოგრაფიების თემი ხდება ისტორია და ბავშვი მომწეიცებდეთ და რაც მთავარია, ჩემ და სამწუხაროდ მეც ბევრი რამე არ ვიცოდი და უფრო შავო ჯერში და ამ პროგრამაზე ბევრი არ ვიცოდი და გავიკეთე. დიდი დიდი მადლობა ბავშვებს, დიდი მადლობა ნინო მასწავლებელს, სკოლას ეს კლუბი ჩვენ სკოლაში არის კლუბი და მე კლუბებმა შეიძლება ვითამაშოთ. აი ძიდი კარგია. ხოლო სკოლაში კი არა, აქ იყო შეხვედრები. აი ბავშვი სასწავლებელს. დიდი მადლობა. მე მინდა თქვენი ტელეფონის ნომერი დავიწერო და შეხვედრო.